მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. ვისაც სასწაულების ჯერა. რადიკალური ცვლილებების დროა. რა ცვლილებებია ეს, როგორ ხედავს ტარო? თქვენს ცხოვრებას, როგორ ხედავს? დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ვისაც დაინტერესდება ეს ვიდეო აი ამ დასათაურებით, სავარაუდოდ მასზე რეზონირდება. ნახოთ, შევხედოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია, ვისაც ახდება ეს ინფორმაცია. თქვენს წინაშია ოშო ძენ ტარო, ძენი ტარო. ვისაც სასწაულების ჯერა, მოდით ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს გამვლილ ცხოვრებას. როგორ ხედავს თქვენს გამვლილ ცხოვრებას ტარო, ოშო ძენ ტარო. ვინ იყავით, რა ცხოვრება გაიარეთ? ქონდათ წარმატება, ქონდათ დიდი სიყვარული, ქონდათ სულიერი ზეიმი, კი ბატონო, ყველაფერი კარგი. მაგრამ თქვენ აღმოჩნდით მსხვერპლი გარემოებების, ადამიანების. ბედნიერება ხანგრძლივი სამწუხაროდ ვერ აღმოჩნდა. პიროვნება თქვენ ცხოვრებაში ორმაგ თამაშს თამაშობდა. მის ცხოვრებაში ამოვიდა მესამე პიროვნება, რომელმაც მთლიანად დაანგრია ეს ურთიერთობა. თქვენი გულის ტკივილი ჩანს, მაგრამ ნუ გეშინიათ, თქვენ შეგიძლიათ, რომ გაიკვალოთ თქვენი გზა დამოუკიდებლად და კიდევ უფრო მეტად გაძლიერებული ხართ აი ამ ყველაფრის მერე და კიდევ უფრო კარგად იქნება თქვენი მომავალი დღეები, რომელი დღეებიც მოდის თქვენკენ. რადიკალური ცვლილებების დროა თქვენ ცხოვრებაში. ვნახოთ ამ ცვლილებებს როგორ ხედავს. ძლიერი სულის ტკივილი, რომელთაც დასრულდა, რომელიც მიჯნავს თქვენს წარსულს აწმყოსსა და მომავლისაგან. ძლიერი სულის ტკივილი. პირდაპირ ფიზიკურამდე მისული ტკივილი. იმდენად სულიერი ტკივილი გაქვთ გადატანილი. მაგრამ რაღაცნაირად ღვთის მადლით თქვენ შეძელით ფეხზე დადგომა, შეიძლება ითქვას, რომ სიყვარულის ენერგია ძლია ყველაფერს. თქვენ აი აქ ჩანს, ნახეთ, კომპრომისი. თქვენ აპატიეთ მას, შეუნდეთ მას, მიუტევეთ მას ფაქტიურად, მაგრამ ეს ხო მოხდა რაღაც დიდი სულიერი ტკივილის ხარჯზე, ხო? გავიდა დრო და თქვენ უკვე ასე ფიქრობთ ახლა. დრო ყველაფრის მკურნალიაო ამბობენ და მართლაც ესეა. გავიდა დრო და თქვენი ეს დარდიც ასე თუ ისე მეტნაკლებად განიკურნა. ეხლა კი ისე უყურებთ ამ სიტუაციას, რომ გეღიმებათ კიდევაც. მის მიმართ თქვენ არავითარი გრძნობა აღარა გაქვთ, მხოლოდ წარე მოგონებები, მეტი არაფერი. და გენანებათ უბრალოდ ის ძვირფასი დრო, ის ძვირფასი დღეები, ის ძვირფასი წუთები, რომელიც გაგიტარებიათ ამ ადამიანთან. კარგით, ვინაიდან ასე მოხდა თქვენ წარსულში, ეხლა ვნახოთ აწმყო. როგორ ხედავთ აწმყოში? აწმყოში როგორ ხედავთ? ვისაც სასწაულების გჯერათ, რადიკალური ცვლილებების დროა თქვენ ცხოვრებაში და რა ცვლილებებია ეს? აწმყოში. აი ნახეთ და ამოვიდა კიდევაც ცვლილებების პერიოდი. თქვენი ცნობიერება არის ძალიან გაზრდილი და ძალიან გამგრძნობიარებული.
თქვენი მოტყუება ადვილად არ შეიძლება, აღარ შეიძლება, მაგრამ რა არის იცით ის მოტყუება, ის სულიერი ტკივილი, ეს დათრგუნულობა, თითქოს რაღაცა დაკომპლექსებული ხართ რაღაცა სიტუაციების მიმართ. შეიძლება საწინააღმდეგო სქესის მიმართაც კი დაკომპლექსებული ხართ. ადვილად არ უშვებთ თქვენ ცხოვრებაში საწინააღმდეგო სქესს. შეიძლება თქვენ ახლა მამაკაცი იყოთ, შეიძლება ქალბატონი იყოთ, მე ახლა არ ვიცი. ისევ საუბრობ, რომ ორივეს მიესადაგოს. ეს დაკავშირებულია ეს თქვენი დაკომპლექსება, რა თქმა უნდა, ურთიერთობას. ქალის და მამაკაცის ურთიერთობას. აი ნახეთ, რამაც მოგიტანათ ძალიან დიდი სულიერი ტკივილი. ცვლილებების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, კი ბატონო, მაგაზე ვსაუბრობ ზუსტად. და ამოვიდა კიდევაც ცვლილებები, აი ბედის ბორბალი. ეხლა მე ამ ბედის ბორბალს დავტოვ და დანარჩენს წავიღებ. ბედის ბორბალი. რისი მოტანა შეუძლია ამ ბედის ბორბალს? თქვენთვის რისი მოტანა შეუძლია? ნახოთ აბა, რას მოგიტანთ ეს ბედის ბორბალი თქვენ. თქვენი მარტოობა მოვიდა. მარტო გრძნობთ თავს. თქვენ ცხოვრებაში დღეს შეიძლება იყოს ვიღაცა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არ ახართ კმაყოფილი, მაგრამ უფრო მე მგონი მარტო ხართ. აი ნახეთ, მარტო დაბრძენებული ადამიანი. შეიძლება თქვენ ახალგაზრდა იყოთ, მაგრამ დამძიმებული სულით ადამიანი და არა, დამძიმებულიც არ არის ეს. უბრალოდ რა არის, იცით, ცხოვრებას უყურებთ ისე, რომ ფიქრობთ, რომ ეს არის თამაში და მეტი არაფერი რა. ცხოვრება არის თამაში და მასეც არის. ცხოვრება არის ერთი დიდი სპექტაკლი და ჩვენ ვართ მსახიობები. ვინ უკეთესად თამაშობს ამ როლებს, მორგებულს? ზოგი რა როლს ირგებს, ზოგი რას? ზოგი კარგი მსახიობია. პრინციპში ცხოვრება ითხოვს ჩვენგან აი ამ რაღაცა როლების მორგებას. ნახოთ აბა, შემდეგ რა ხდება. ცხოვრება ამ ცხოვრებასთან მიმართებაში თქვენ როგორ ხედავთ? ნახეთ, მოთმინება. უსაცრო მოთმინება შეგიძლიათ და მოვიდა კიდევაც მოთმინება. ეს არის თქვენი ფიზიკური, სულიერი, მენტალური სიმტკიცე, ნებისყოფა. გარდა ამისა, ეს არკანი შეიძლება მეორე მნიშვნელობითაც განვიხილოთ. ქალბატონი, რომელიც შვილს ელოდება. დიდი ხნის განმავლობაში ესეც არ არის გამორიცხული. მაგრამ ნახოთ ეხლა, მეორე ნახევარი უნდა ჩანდეს იმისათვის, რომ შვილი იყოლიოთ, ხო? ნახოთ, მეორე ნახევარი. აქ ჩანს ისევ და ისევ თქვენი უნარები, ღვთის მიერ ბოძებული რაღაცა ნიჭი, შემოქმედებითი მოთმინება, სამყაროსთან დაახლოება, სამყაროს მიმართ სიყვარული, რწმენა, იმედი. ციფრი სამიანი, რომელიც ნიშნავს ახალის დაწყებას, რაღაცის დაწყებას, რაღაცა კარგის. უნივერსალური ენერგიები, სიმბოლო, რეიკის სიმბოლო, სახელწოდებით ჩოკურეი. აქ ჩანს ენერგიები, ნახეთ, ღვთის მადლი გადმოდის თქვენზე. თქვენ შეგიძლიათ აბსოლუტურად მიენდოთ ბედს, ნუგიშინიათ, არიდარდოთ, როგორც ჯადოსნური ხალიჩა, აი ისე გადაგიყვანთ ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე სამყარო, ისე რომ თმის ღერიც არ შეგერხებათ. რასაც თქვენ აპირებთ, რაღაცა გაქვთ მიზნად, რაღაცა გაქვთ დასახული მიზნად გეგმაში, შეგიძლიათ თამამად იმოქმედოთ. ეს არის ჰაერის რაინდი. აი ნახეთ და ამოვიდა კიდევაც ჰარმონია. მივდივართ აი მდგომარეობამდე, როცა თქვენ დაგეუფლებათ ცხოვრებაში ჰარმონია, ჰარმონიზებული სიტუაცია, გაწონასწორებულობა და ბედნიერების შეგრძნება. როცა ადამიანი აღწევს რაღაცას, ხო, რაღაცა სიმაღლებს, ბევრი დაბრკოლების მიუხედავად, ბევრი დაბრკოლების მერე აღწევს სიმაღლებს, ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება, ხო?
და სამყაროს ეუბნებით, რომ მადლობა ღმერთო, მადლობა სამყარო, რომ არ მიმატოვე, ზურგი არ შემაქციე და ბედნიერება მომიტანე. აი რაღაც აი ესეთი სიტყვები უთხარით, მადლიერება გამოხატეთ აუცილებლად. Ну, раучи, შეიძლება ის ასწავლოთ ჩაითვალოს, იმიტომ რომ царსული მაინც და მაინც არ მომეწონა თქვენი არც აწყო. Да, მომავალი კი მომეწონა. როგორც ეთყობა თქვენ უკვე ის გამოცდილება, რაც გაქვთ მიღებული თქვენ царსულში და აწყოში, ხო? აი ეს გამოცდილება თქვენ გამოგადგებათ სამომავლოდ. ნახეთ, შეხედეთ, როგორ ბედნიერ და ლაღს ხედავთ. რაც არ ჩანდა ნამდვილად царსულში, царსულში საერთოდ არ იყო ასეთი რაღაცები. განტვირთვა ადამიანის, აი ცით რა არის, აი როგორც ვულკანი რომ ამოუშვებს რაღაცა ის დედამიწის გულიდან, რაც არის დაგროვებული, აი ის ხო? დაგროვებული. ესე ვართ ჩვენც. რაღაცა განმუხტვა ხდება, რაღაცა განტვირთვა ხდება, რაღაც აი ამ ძველი ფიქრებისგან, царსულის მოგონებებისგან. ესმით, აი ასე მოხდება თქვენს შემთხვევაში. თქვენს თავს მისცემთ უფლებას, მეტი სიხარულის უფლებას მისცემთ, მეტი გაღიმების უფლებას მისცემთ. რასაც ეხლა მაგალითად უფრო უცხოდ უყურებთ, გაღიმება, არ მეღიმება და რა გავაკეთო, როგორ გავიღიმო. დიახაც, არა გავთ გასაღიმებლად საქმე და არ გეღიმებათ მესმის, მაგრამ უნდა გაიღიმოთ, ვინაიდან სამყარო სარკისებური პრინციპით მუშაობს. გავიღიმებთ და ვანახებთ სამყაროს ჩვენს ღიმილს, ჩვენს პოზიტიურ განწყობილებას. ეს არ უნდა იყოს მსახიობობა, ეს არ უნდა იყოს ზალდატანებითი. ეს უნდა იყოს როგორიცით, თვითშეგნებით, რომ ყველაფერი царსულში წავიდა ცუდი. და რაღაცა უნდა ვიყო ახლა მე ცუდ ხასიათზე, რაღაცა. ამიტომ მე მაქვს ახლა უფლება რომ გავიღიმო. გავიღიმო, იმიტომ რომ ვარ ცოცხალი. ღმერთმა ჩათვალო რომ მე ვიყო ცოცხალი. და მე ვაგრძელებდი ცხოვრებას. მე მაქვს უფლება რომ გავიღიმო, მე მაქვს უფლება რომ ვიყო ბედნიერი. გაიღიმეთ. გაიღიმეთ. უფასოა ღიმილი. უფასო. თქვენია ეს ღიმილი და უნდა გაიღიმოთ. სამყაროს დაანახეთ, რომ თქვენ პოზიტიურად ხართ განწყობილი. აი ამ დიდ სამყაროში მიუხედავად ამ რაღაც ისეთი პრობლემებისა, რომელიც ხდება ხოლმე ხშირ შემთხვევაში ჩვენ ცხოვრებაში, რას ვიზად? ხდება ხოლმე, ეს არის ცხოვრება. ცოცხალი ადამიანი, რომელიც რაღაცას აკეთებს და რომელიც დაუჯახდება და ბევრ აქტივობებს, იმას აკეთებს, ამას აკეთებს, შესაბამისად მას რაღაც უფრო მეტი დაბრკოლებებიც აქვს, ხო? მეტი შეცდომებიც აქვს. და აი ამ შეცდომებისთვის ჩვენ უნდა ვიყოთ მზად. ყოველი შეცდომა, ყოველი განსასწრელი არის ჩვენი სულიერი ზრდისთვის სამყაროსგან, სამყაროს მიერი გაკვეთილები, ჩვენ გზრდის, ჩვენ გვაჭკვიანებს, ჩვენ უფრო ვდგავთ მერე სწორ ნაბიჯებს, ჩვენ ვხდებით ბრძენი, ბრძენი ადამიანები, ხო? აი მაგათად როგორც არის ეს. აი აქ ჩანხართ თქვენ, რომელიც უკვე აი ამ გადასახედიდან უყურებთ თქვენს царსულს და ხედავთ, ნუ ბევრს სატირალს, ბევრს ცუდს, მაგრამ ის არის царსული. ნუ გაეკიდებით царსულს, ნუ გაეკიდებით. კიდევ და კიდევ შეგახსენოთ ღმერთმა ესე ჩათვალა საჭირო, რომ ის მომხდარიყო და თქვენ კიდევ აი ესე ყოფილიყავით აი ამ გადასახედიდან, ასე თუ ისე მშვიდობიანად, ჯანმრთელად და ცოცხალი, ხო? ამიტომ დანარჩენი თქვენი მომავალი უკვე არის თქვენს ხელთ. იცოცხლეთ, იბედნიერეთ და იყავით ჯანმრთელად. Ну, ეხლა რამდენად სასწაულების მოლოდინი გქონდათ თქვენ? არ ვიცი, ჩვეულებრივად ვისაც სასწაულების ჯერა. Ну, თუ ეს სასწაულად ჩაითვლება, კი ბატონო, ჩათვალეთ სასწაულად. ალბათ არც ელოდებოდით ამისთან აინფორმაციას, ეს არის ძალიან ძალიან კარგი ინფორმაცია. აი ეს არკანი მათთვის, ვინც შვილს ელოდება. ეს არკანი, ვინც შემოქმედებითად არის დატვირთული და აფათ წარმატებას ელოდეს. რაც შეეხება ეს, ვინც რაღაცა სიტუაციას გეგმავს, რაღაცა ჩანაფიქრი აქვს და აი ამ ჩანაფიქრთან ასრულება ჩანს. ძალიან კარგი არკანები ამოდის, ამოვიდა.
აი ეს კი ჰარმონიზირება საკუთარ თავთან, ცხოვრებასთან, საერთოდ ყველაფერთან, რასთანაც გაქვთ შეხება თქვენ. ათიანი ახალი ციკლი, ახალი ჰარმონიზირების პერიოდი. და ეს ხო სასწაული. გამხიარულდით იბედნიერეთ, ოღონდაც აქაც დაიცავით წონასწორობა, ხო? სამყაროს უყარს ოქროს შუალედის დაკავება. ოქროს შუალედი დაიჭირეთ და ძალიან ბევრი, ძალიან დიდი სიხარულით და ისიც არ გინდათ ზომიერად. ზომიერად გაიხარეთ, მადლობა უთხარით სამყაროს, მადლობა უთხარით ღმერთს, მიიღეთ ეს ბედნიერება და განაგრძეთ გზა ისევ პოზიტიურ ნოტაზე, პოზიტიურ ნოტაზე. აი ესეთნაირად. თუ გინდათ იგივე პოზიტიურ ველზე, აი ესე. რუსებს აქვთ ესეთი სიტყვა პალასა, რა პალასაზე გავიდაო, ხო გაგიგიათ ხოლმე. აი რაღაც, აი ესეთ პალასაზე უნდა იმყოფებოდეთ სტაბილურად. კარგით შემოკარგებო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, საჯარო გაშლა და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. ვისაც სასწაულების ჯერა, როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება ბედნიერებისკენ, კარგისკენ, უკეთესობისკენ. აი ესეთი, ესეთი ცვლილება იყო, ესეთი ცვლილება აჩვენა და რომ თქვენთვის, ვინც ახლა მიყურებდით მე. გმადლობთ რომ მიყურეთ, გმადლობთ რომ მომისმინეთ და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ და აწკაპეთ, ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის როგორც ამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. ეს ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთაც. იქ არის მითითებული აპლიკაციები, საიდანაც მოხდება ჩვენი ვიდეოზარით ჩართვა ონლაინში. თქვენ დაინახავთ, თქვენს თვალწინ მოხდება არგანების ამოღება და აგიხსნით ყველაფერს, რას ნიშნავს, რატომ არის ეს და ასე შემდეგ. დიდი მადლობა მოგეთ რომ მისმინეთ, დიდი მადლობა რომ მიყურეთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.